მათხოვარს უყიდეთ ერთი iPhone-იო და იქნება დაწყნარდესო და Quantifuri არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. არა მაგარი წითელი. აი წითელი. ბიჭო რა ამაზე წითელი. აი ეს წითელი მინდოდა რამოდენიმე წელია, ოღონდ რამოდენიმე წელია ესეთი წითელი არ ქონდა არც ერთ iPhone-ს. მინიებს ქონდა ცოტა რაღაცა მუქი, მერე რაღაც მოსტაფილოს პრო. აი ამდენი ხანია მინდოდა წითელი iPhone. ეხა ერთ რაღაცას გეტყვით სიმართლეს, ოღონდ ვაფშე არ ვიტყუები საერთოდ რა. ანუ ზოგადად ხო იცით iPhone-ი მაგარი მკიდია, მაგრამ აი წითელი არ მკიდია და წითელი მინდოდა პროსტა iPhone-ი მკიდია მეთქი, ყიდვის დროს უთხარი და იმათმა ლამის მაგინეს. რად გინდაო მაშინო, მაგრამ იმენა წითელის მუღამი მქონდა რა. თორე iPhone-ს მაინც ვაგინებ შემდეგ და შემდეგ ვიდეოში, მაგრამ წითელს არა. წითლისთვის სხვა ვიდეო იქნება და iPhone-ისთვის სხვა ვიდეო იქნება რა. აი პროსტა აი ძალიან მაგარი წითელია. ამ წითელს ველოდებოდი კაი ხანია რა. ეს არის iPhone 14, არანაირი Pro, არანაირი Plus, არანაირი Maxi, ვაფშე მაგარი, აი წითელის გულისთვის ვიყიდე. გინდა დაიჯერეთ, გინდა არა. მარტო მხოლოდ აი ამ ფერის გულის. iPad-ი ხო ერთი პროგრამის გულისთვის ვიყიდე, Procreate-ისთვის. ეს ვიყიდე წითლის გულის. ხო, ვიდეოები რა თქმა უნდა იქნება და იქნება. ეხლა რა გადავებს ამის ვიდეოებს. შევადაროთ მე Pixels მე წითელი iPhone-ის კამერა როგორ იგებს, წითელი iPhone-ის კამერა ვაფშე სხვანაირად გადაიღებს, იმიტომ რომ წითელია. მაინც ამის ხარისხის სხვა არის ძმაო iPhone-ი. კომენტარებში ხო წერდნენ, უყიდეთ ამ კაცს ამ მათხოვარს, უყიდეთ ერთი iPhone-იო და იქნება დაწყნარდესო და აჰა მიყიდეს. დაწყნარდი ეხლა შენ. მე დავწყნარდი, მე წითელი მაქვს. Unboxing-ები და unboxing-ები ზედმეტები რო არ გავატრაკოთ. ვიდეოები წამოვა ამ iPhone-ზე, მოგიყვებით ამ ტელეფონს დროებით ვაქცევ პირველად ტელეფონად, ესე ვთქვათ. ცოტა ხანი ვიხმარ, კაი ხანია, 1-2 თვე ვიხმარ პირველად ტელეფონად. ნახოთ როგორ მოიქცევა შაითან მაშინებთან ერთმანეთის გადაგზავნა, გადმოგზავნებში როგორ იქნება. ორი შაითან მაშინა ერთმანეთში გადაგზავნის დროს AirDrop-ში ფაილებს კარგავს. ეხა გავსინჯოთ ეს როგორ გადააგზავნე. სხვათა შორის AirDrop-ი მართლა კარგავს ფაილებს. ანუ რამოდენიმე ჯერ გავაგზავნე 10 გიგაბაიტი და ფოლდერში ფოლდერები იყო და კარგავს. გზაში 10 გიგაბაიტის მაგალითად ხან 6 მივიდა, ხან 7. ნახოთ ესეთ შევადაროთ, ხო ამბობთ AirDrop-ი მაგარიაო და ნახოთ აბა iPhone-დან Max-ში როგორ მოიქცევა. iPhone-ის ფლობელი რო გავხდი ეგ არ მიხარია. ოღონდ ამას სერიოზულად ხო. იმენა წითელი iPhone-ი მინდოდა, აი პროსტა აი ეს ფერი მინდოდა, გულახდილად გეუბნებით ყველას. და მაგითო ვიყიდე აი ეს. არც Pro არ მინდა არაფერი, ბაბშე. აი წითელი, იმენა წითელი. აი ულამაზესი ფერია. ხო მაგარი აი შეხედე პროსტა რა მართლა ლამაზი. აი იმენა აი მაგარი წითელი, აი მიყვარს ეს. არ ჩავდებ ძმაო ამას შანსი არ არის. ამ წითლის გულისთვის ვიყიდე და ეს თუ кейში ჩავდე რა ვაფშე აღარ მინდა ძმაო. მიშამ მაინც გაბედა და iPhone იყიდა. არა, კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი ამ წითელმა მაყიდინა ეს ტელეფონი. არც Pro არ ვიყიდე და რაღაცა. კი 1000 ლარით მეტია, მაგრამ მე თუ რაღაცა მომინდებოდა 1000 ლარზე ტრაქს არ მოუჭერდი სიმართლე თუ გაინტერესებდა. აი წითელი რა, აი წითელი. всё, მორჩა წითელი მინდოდა და წითელი მაქვს. მე მე-15 რო გამოვა იმასაც შევხედე. ოღონდ ის უკვე Pro იქნება, ის წითელი არ იქნება, ის იმენა Pro უნდა იყოს. მე-15-ესაც გავტესტე. ბევრი დაიბოღმება, ბევრს გაუკვირდება, მაგრამ სიმართლეა, წითელი iPhone მინდოდა და ვიყიდე. და ნურავის გექნებათ იმის იმედი, რომ რახან iPhone ვიყიდე, გავაღმერთებ და გავა იმას ვიზავ, ზეცამდე ავიყვან. არა, რა აზრისაც ვიყავი, იგივე აზრის დავრჩები
დავრჩი კიდევაც, პროსტა წითელი ფერის გამო ვიყიდე და ვიდეოებს გაგიკეთებ, შეძლებს და გვაქვს კამერები შევადაროთ, პიქსელების ამისი, პროებსაც იგივე კამერები აქვს, არაფერი სხვაობა არ არის. კომენტარებს ველოდები, როგორ მიიღეთ ეს ფაქტი. მე რო iPhone-ი ვიყიდე ზოგადად, საერთოდ. დაწერეთ ქვევით კომენტარებში. დიდი მადლობა ყველას და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. წითელი